გამარჯობა, მე ვარ მაჩვი და დღეს გვექნება განხილვის დღე. დღეს განვიხილავთ Wox Unplug 2-ს. ერთ-ერთ ჩემ ძველ ვიდეოში ვთქვი, რომ არსებობს ესეთი პატარა ზომის აქსესუარი, რომელიც დაგვეხმარება მეცადინეობაში, ისე რომ არავინ არ შევაწუხოთ. ანუ ვაერთებთ გიტარაში, შევაერთებთ ყურსასმენებში და მეცადინეობთ. დღეს განახებთ რეალურად რა შეუძლია ამ პატარა ნილს. უბრალოდ ყურსასმენების მაგივრად შეერთებული მექნება პირდაპირ ინტერფეისში. დავიწყოთ იქიდან, რომ მას აქვს, რაც ძალიან კარგია, რამდენიმე დრამის რიტმი. ერთი, მეორე, მესამე. ნუ, ავირჩიოთ ერთ-ერთი მათგანი. ეს მომწონს მე. და ნუ შეგვიძლია ვიმეცადინოთ და ეხლა განახებთ ბასის ხმას როგორ გაატარებს. ამის გარდა ამ მინი ამპს აქვს, რა თქმა უნდა, ხმის მარეგულირებელი და ტონის მარეგულირებელი. ეხლა განახებთ როგორ განსხვავდება ტონები. ეხლა დავბურდოთ, ასე ვთქვათ. ეს იყო მოკლედ ის შესაძლებლობები, რომელიც აქვს ამ პატარა ნილს და ყველაზე კარგი ამ ყველაფერში არის ის, რომ არის აი ესეთი ძალიან პატარა და შეგიძლია ყოველთვის თან ატარო და იმეცადინო, სადაც გაგიხარდება. ერთადერთი კარგი იქნება, რომ ყურსასმენის დაკავშირება Bluetooth-ით შეიძლებოდეს. ნუ ახალ მოდელებს აქვს უკვე ეგ საშუალება, ეს უბრალოდ ცოტა ძველი მოდელია და არ აქვს, მაგრამ დანარჩენის მხრივ დამეთანხმებით, რომ იმისთვის, რომ ვიმეცადინოთ და არავინ არ შევაწუხოთ, ძალიან კარგი ნივთია. დღეისთვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ შემდეგ ვიდეოებს. მადლობა ყურადღებისთვის.